ჯანმრთელობა გვაქვს, ესე იგი ჩვენ იმის თავი და ტრაკისა გვაქვს, რომ უფრო ბევრი ვისხოროთ, უფრო ბევრი ვაკეთოთ საქმე, კაი საქმე. და სხვებსაც მიმართოთ, რომ მოგბაძონ. და ძალიან მაგარი იქნება, ასე გასუფთავდებაც, მო ტერიტორიები რა, ბუნება, ასე გაიწმინდება. მე დავიწყე, შენ დაიწყე, პეტრემ, პავლემ და ასე შემდეგ რა, ნებისმიერი ვის დაიწყებს. მასე დავეხმარებით ბუნებას, მარტო მე ვერაფერს ვერ გავხდები, ეგ 100% ვიცი, აი სადამდე უნდა ვზიდო, სადამდე უნდა ვკრიფო. კი ბატონო, იქამდე სადამდენას მეყოფან მენერვები, მაგრამ ყველა სათითაო ჩვენ ეს გავითავისოთ, გავიაზროთ, ძალიან მალე აღმოიფხვება ეს პრობლემა და მოხდება ამ დაბინძურების ლიკვიდაცია. და მორჩა მეტი არაფერი. და ასე დავეხმარებით, მოუდა ვიქნებით კურთხეული ერი. ვარ დავეხმარებით კურთხეული ერიკია რა. აგარ სულ დღეში ჩავარდებით ეს 100% დარწმუნებული. და ამაზე დაფიქრდით. ცოტა ყრალად ვიტყოდი, მაგრამ არ ვიცი თქვა რა. ეს კარგად ვიცით. რა დაგვიმართა. და სულ დღეში ჩავარდებით. აგარ სულ დღეში.